მეცხრე დასული რეპორტაჟის შემდეგ მესტიაში კოშკების რეაბილიტაციაზე ზრუნვა დაიწყეს. სამი დღის წინ დასულ სიუჟეტში საუბარი იყო იმაზე, რომ მესტიის სოფლებში, ლუჰაში, ცხუმარსა და ლიხამულაში მრავალსაუკულოვანი ნაგებობები ინრევა. მამაპაპისეული კოშკების შეკეთებას ადგილობრივები უსახსრობის გამო ვერ ახერხებენ და დახმარებას ცენტრალური ხელისუფლების განითხოვენ. ხელისუფლების წარმომადგენლები უკვე დაინტერესდნენ ისტორიული კოშკებით, თუმცა მათ მხოლოდ ისოფლები მოინახულეს, რომლებზე მეცხრე არხის სიუჟეტში იყო საუბარი. ტელეკომპანიას დახმარებისთვის კიდევ რამდენიმე სოფელმა მიმართა. თემის დეტალები ვრცელად ნახეთ მთავარ გამოშვებაში 9 საათზე. ყურადღება ამაზე არასდროს არ ყოფილა საერთოდ და ჩვენ სოფლის მიმართ. გზას არაგობს, გზა გასასწრია, გზა არაგული, გზა არის და როგორ ამოხვდეთ თქვენ თვითონ ახალდეთ რა. დანგრეულია თითქმის მთელი სოფელი, ინგრევა რა, გადის აქედან ხალხი და დასული არის საცხოვრებლად და არის ასეთ მდგომარეობაში ვარ. გადახურული თქვენ რომ ნახეთ, ისიც ჩვენ ძალებით ეხა ორჯერ სამჯერა ჩვენ ძალებით გადახურული და რაც არის დანარჩენი ეხა ხელისუფლებისაგან საერთოდ ყურადღება არასდროს არ ყოფილა.